მის მეც მიმაჩნია რომ ეს არის პოლიციული ასე ვთქვათ სახელმწიფო. დღეს საქართველოს ძალოვან სტრუქტურაში მუშაობს 110,000 ადამიანი. ანუ რაზე დგას სააკაშვილის ხელისუფლება? ეს არის ორი მისი ბურჯი ძირითადად, ეს არის შინაგან საქმეთა სამინისტრო. რომელმაც შეიქმნა ეს უშიშროების ფუნქციებიც და ეს ვირტუალური ტელევიზიები, ხო? ან ხალხანს იყვნენ დაპატიმრებული რა ახალგაზრდები, რომლებმაც 30-დღიანი სასჯელი მოიხადეს არაადამიანურ პირობებში, ხო? დაჩი საგურიას მაგალითად მოუყვნენ აბსოლუტურად თითქმის ყოველი მისი სატელეფონო საუბარი, მათ შორის ჩემთან. ეს ხო წარმოგიდგენია რა პირობებში გიწევ შენ ბრძოლა, როდესაც გისმენენ, გითვალთვალებენ, რამდენიმე ოფისში ესე იგი დაფიქსირებულია ეს ეგრეთ წოდებული ჟუჩოკები. ანუ ეს არის ტოტალური თვალთვალი, ტოტალური კონტროლი და შენ ფაქტიურად ხარ შეზღუდული შენს მოქმედებებში და ეს რეალობა არ არსებობდა ასე ვთქვათ 2002-2003 წლებში. თუმცა მოსმენებზე მაშინაც იყო ლაპარაკი. არა, იყო მოსმენები, მაგრამ არ იყო ახლა ასე დონეზე რომ ერთმანეთს ველაპარაკებით ციფრებით, კოდებით და უკვე ეს სახელმწიფო მაშინ იყო ბევრად უფრო სუსტი. და უბრალოდ ეს პოტენციალი რა დღეს გააჩნია? არა, არა. მე არ იმაჩნია სახელმწიფო სიძლიერე, თუმცა ახლა მე არა, ალბათ თავისუფალი დავუშვათ სიძლიერე გააჩნია, რა თქმა უნდა. მე თუ ის იყო სუსტი თქო კაცო, ჯერ ესეთი ეს არ დამიხასიათებია. მე ვეცეთი ჩვენ როდესაც დასავლეთის ხარდაჭერაზე ვლაპარაკობდით, აი მაშინ იყო ახსანიშნავი, რომ სააკაშვილის ხელისუფლებამ ბევრი რამე გააკეთა ისეთი, რითაც დაიმსახურა დასავლეთში სიმპათია რევოლუციის მერე. ახლა ეს ჩვენ როგორ ვაფასებთ ქართული ხალხის ერთი ნაწილი როგორ აფასებს რეალურად რა იყო ამის მიზეზი და შემდეგ, მაგრამ გამოიწვია მან ეს სიმპათია იმით, რომ სოციალურ და ეკონომიკურ სისტემაში გარკვეული დინამიკა შექმნა. ამის არ დანახვა შეგვიძლია, რომელიც დაუსვლელი ფენები ხო, რომელიც აბოლოჟანში ფუყე აღმოჩნდა და ეს ფენომენია. კი ბატონო, 2003-ში 10-ს აღიყო. რას ლაპარაკობ? გია 2003 წლამდე სოციალური და ესეთი სისტემა არ არის, მაგრამ გაზი, შუქი, პენსიონერს ქონდა დაფინანსებული. მოდი ვილაპარაკოთ, მოდი ვილაპარაკოთ. ეს ზამთარი უზრუნველყოფილი იყო და რა მეთქვი რომ დასავლეთში დღეს უგაზო და უშოკოვი მიუხედავად რომ 30 არა კარგად მივდიოდი. ჩვენ საუბრობთ ახლა ბრძოლაზე და იმ ბრძოლა რა გარემოებებში გვიწევს ჩვენ ბრძოლა, ხო? ეხლა სახელმწიფო სიძლიერე მართალია სუსტი იყო ბუნებრივია შევარდნაძის დროინდელი საქართველო, მაგრამ სახელმწიფო სიძლიერე ხო ორგანიზატორებმა იმით რომ სალომე ჟურაბიშვილის ოფისში ჟუჩოკი ჩააგდო და კონსერვატორების ოფისში ჟუჩოკი ჩააგდო, ეს ხო მე ხა ეს ხო არის პოლიტიკურ ოპონენტებთან არაკეთილ სინდისიერი ბრძოლა სულ მინიმუმ, ხო? და ამაზეა დამყარებული ეს რეჟიმი, მაგაზე ვსაუბრობ. მე ბუნებრივია ასეთ პირობებში შენ არ შეძლებისგან ხარ დაზღვეული და არც ასე ვთქვათ სხვა რაღაცისგან. იმიტომ რომ ხარ აბსოლუტურად შეზღუდული, იცი რომ ერთი და იგივე ნომრიან მანქანებს რო აფიქსირებ ხშირად შენთან ახლოს. ხო, მე ეს კომედიური მამდემ, კომიკური მამდემ ის ხომ აბსურდამდე, ხო, როდესაც მოდის ჭუჭიანი აბსოლუტურად მანქანა და მას გაკრიალებული ნომრები აქვს მირთმული ზემოდან, ახლა ეს ამას უკვე ყველანი შევეჩვია. აი ეს არის გარემოებები, ეს არის განსხვავება ემოციონალ გარემოებებს შორის, რომლებშიც იბრძოდა სააკაშვილი და ეს არის ეს გარემოებები, რომლებიც მან შექმნა. ну актиронული განსხვავება ციხე მეტი მოიწვევა პოზიციას მაშინ და მაინც გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს ამ ყველაფერში მედიას და სატელევიზიო პიარს რომელიც უნდა იყოს აბსოლუტურად ზუსტი და უშეცდომო იმისთვის რომ მიაღწიო შედეგი და ის შვიდი არხი რომელიც დღეს ჩვენს ცნობიერებაზე ახდენს მალნეზე მოქმედებას და არის შეტევა ჩვენს აზროვნებაზე და ცნობიერებაზე. ეს აქეთ ჩვენ მხარეს, ანუ დემოკრატიული ძალების მხარეს რო გამოიხედა, ორი დემოკრატიის ჯიხურია და რამდენიმე ინტერნეტ ტელევიზია რომელიც საქართველოს არ ყოფილა მომნოა რომ ინტერნეტ ტელევიზიები ვითარდება საქართველოში. თუმცა სამწუხაროდ ინტერნეტთან ბევრს არ მიუწვდება ხელი. ბევრს არ მიუწვდება ხელი და ისევ მივედით ჩვენ იმ მედია სისტემამდე, რამდენი ტყუილი იყო ამ ბოლო წლებში. პირმა იგივე პოლიციელებზე თავდასხმა დრო მოინათლა რუსთავოზე, რაც ხო ფურცელაძის ქუჩაზე. მე რო ვუყურებ ჟურნალისტი ტელევიზორს და ამ დროს მე მეუბნება წამყვანი რომ
მოხდა თავდასხმა რუსთაველის გამზირზე პოლიციაზე და კადრებში ხედავ აბსოლუტურად სხვა რამეს, ხედავ სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულ ადამიანებს, რომლებიც ხელკეტებით მოვარდნენ რუსთაველზე და დაიწყეს თავდასხმა და მე უკვე ხედავ როგორ რეაგირებს მომიტინგეთა ნაწილი, თან იქ ძალიან ცოტა ხალხი იყო, როგორც ვეცი, გიას კონცერტი იწყებოდა ამ დროს. უცნობი და ეს ხალხი მე როგორ გადადის იერიშზე და გაყრის ამათ და აი ეს რო ინათლება ისე და გამოდის მინისტრის მოადგილე და შენ მე ამას მაძლევ უაპელაციოდ რომ თურმე მოხდა პოლიციელებზე თავდასხმა და ასეთი არაერთი ფაქტი იყო გაშუქებული. როგორ უნდა გაზარდო შენ საზოგადოება თუ სუნცთარ ინფორმაციას მიაწოდე? სწორედ ეს არის საზოგადოებრივი აზრზე ზემოქმედება და პრინციპი ჟურნალისტის უნდა იყოს ობიექტურობასთან დაკავშირება. ჩვენ მოთხოვება საზოგადო ცილისწამებაზე ვთქვით, ну раз молахехе пиари шави пиари იგივე цилисамება არის ხუილი არის ხო генерали გიატრიალაშვილი მოკლეს ეს იცის ყველა აბსოლუტურად სხვა ადგილზე ზურაჟანია რომ მოკლეს ეგეთ იცის ყველა ხო ვითომ ჩაატარეს სპეცოპერაცია გდანში ანუ სუ სხვა რეალობა სუ სხვა სურათი დახატეს ასევე ჟანიას გვამი რომ მიიტანეს იმ სახში შეიძლება ეს რო ვთქვა რაღაცა ამბოხებების თემა რაღაცა შეთქმულებების თეორიები და სხვათა შორის უკვე იმდენად დოზად გადააჭარბა ამ შავმა პიარმა და ამ საზოგადოებრივმა ზემოქმედებამ, რომ აღარ ჭრი პირდაპირ უნდა ვთქვათ ესეც. ანუ არავინ არის ის უკვე და ჭრის გარკვეულ კატეგორიებში ჭრის ამ ადამიანს შეუძლია ჰაიატის იმაზე სახურავზე ავიდეს, შეუძლია მივიდეს ფერმაში ძროხას ხელი ჩამოართვას და გადაკოცნოს და ეს პიარი მუშაობს. აგენტებად მონათლა ხალხის, ხო და ამ დროს უყურებ იცი ტექნოლოგია, ხო? და უყურებ ადამიანი როგორ აღიარებს რო აგენტია და როგორ კითხულობს თვალს აყოლებს ფურცელს. ეს რატომღაც ცერუს აგენტი თუ ხარ, კაი ტიპი ხარ და კაგებიშიკი თუ ხარ. რუსეთის აგენტი თუ ხარ, რაღაცა ეს არის, ანომალია. ტექნოლოგიებს უეჭოლა დიდი წვლილი შეაქვთ საქმეში და დიდი როლი ეთამაშობენ. ისევე როგორც მედია მთლიანად. მაგრამ ჯეთ თავს მოვიტყვით, რომ დასავლეთში მედია ნეიტრალურია, ან აპარტიული არ არის, მოდი ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში, აი რასაც ქვია მეინსტრიმ მედია, ხო, მაგრამ საფრანგეთში მედია აბსოლუტურად სხვანაირი გამორიცხულია. ჯერ მოდი ესე ვთქვათ, დასავლეთის ნებისმიერ ქვეყანაში მედია არის დემოკრატიული. დემოკრატიის პარტიის წარმომადგენელია რა, ასე თქვა. აი გამორიცხულია. გაიგია, მე გეტყვი მაგის მაგალითს, რომ ეხლა სულ ახლახან, აი გუში უნდა ჩართულიყო საერთაშორისო რადიო საფრანგეთის 2 წლის განმავლობაში მთელი რადიო იყო გათიშული იმის გამო, რომ 6 რედაქცია უნდა დაეხურათ. 260 ადამიანი რჩებოდა უმუშევარი. აქედან გამომდინარე, თელმა რადიომ სოლიდარობა გამოუცხადა საფრანგეთზე, ფრანგულენოვანაც, ინგლისურენოვანაც, გერმანულენოვანაც. არა, ეგ უკვე ჩვენ სხვა სოლიდარობა გამოუცხადა, რაც გენი, ვიცი, ხალხი ჟურნალისტები, არა მარტო პროფკაშიროზე, არა ლაპარაკი. ხალხი გამოდის ქუჩაში, ჟურნალისტები ერთმანეთის მხარდასაჭერა და დასაცავა და სოთეჩურის გიორგი ფოფხაძემ ჩემი ინტერვიუ იყო დაბეჭდილი, თქვა რომ აი როცა ირმა ინაშვილი ცემეს და მაშინ თელი ჟურნალისტი და კორპუსი არ გამოვიდა და არ თქვა ეს და მხოლოდ აი ორმა არხმა და ერთი ინფორმაცია გაჟღერდა ამის შესახებ. ეს არის ის, რაც თქვენ გაკლიათ სოლიდარობა და სამწუხაროდ ჩვენ დიდი ხანია სოლიდარობა ჭირდება და არ გვაქვს. ერთი ფაქტი მინდა კიდევ თქვა და არ მინდა რომ გამომივიდეს ისე რომ რაღაც ვიღაცა ანგარიშ ნიშნის ნოგები თელაპარაკები, მაგრამ სახალხო დამცველის მოხსენებაში ასახულია ყველა ფაქტი ჩვენს კოლეგებზე თავდასხმის და რატომღაც პირველ არხთანაც? არა, არა ვარ მე იმ ჩემ კოლეგებს შორის. ნუ ხო იქნება 15 რიცხვი დაზარალებულებში იქნება. არა ვარ, არც იქ არა ვარ, არც აგვისტოში შარშან როცა სახში სახთან დამწნენ, ამას ლაპარაკობ რატო? რო კიდე ერთხელ გაუშვა ხაზი, რომ სასურველები და არასასურველები. ანუ ჩვენ რაღაცას შეცვლა მოგვიწევს აუცილებლად ამ ქვეყანაში. აი მიუხედავად რაღაცა სტანდარტების შეცვლა და მიდგომების შეცვლა მოგვიწევს. ნაკლები დამამშვიდებელი იქნება, მაგრამ მე დაგითხრა, რომ ამერიკის ორ ძალიან დიდ ფონდში, რომელიც დემოკრატიის დამკვიდრების და გაცილებისთვის მოღვაწეობენ,
მითხეს ძალიან დიდი მწუხარებით შენი ცემის გადაგაზრდა ფაქტზე და ის რატომ ჩვენ